ისე ჩვენში ხშირად გაიგონებს კაცი, ხალხიო, მთავრობის დაკრულზე ცხოვრობსო. აი ის კი საერთოდ პირიქითა. 50 წელია ყველა მთავრობები მის დაკრულზე ცეკავს და მღერის. მაშასე, შეეგებეთ, აკორდეონისტი. მე არღნე, ელგუჯა იგივე გუჯა ომიაძე. ხოთ! დამბზანდით, თან დამბზანდით, თან დამბზანდით. იცოცხლე, იცოცხლე, ესეც ისეც არაფერი გჭირს. ხე ხართ ადამიანი, რომლის ცხოვრებაც და პროფესიაც არის მუსიკა. ელი ცხოვრებაა. ბავშვობიდან მოყოლებული. ნამდვილად, ნამდვილად. და ვინც კი ვინმე არის საქართველოში, თბილისში? კი, კი, ყველა. მე თვითონ კოლორიტი ადამიანი. აბსოლუტურად ყველასთან ქონიათ შეხება ამ 50 წლის განმავლობაში. ნამდვილად, ნამდვილად. 12 წლიდან უკრავთ? 12-დან 13-დან 14-დან უკვე გამართული უკრავდი. სხვადასხვა მთავრობები რაც არსებობდა? კი, ყველასთან დამეკურია ახლა. ყველასთან ვისთან? გეგეშიძე, შენ პატარა ხარ, გეგეშიძე ჟორა იყო ეგეთი. გამიგია. ხო, კარგი ბავშვიდან იყო, მაგარი კაცი იყო. მაგას უყვარდა ხელებს გაშლიდა და რა თქვა? კი. ასეთია ქურდი კაცის ბედი, ისო ვერო და შილაზე გემზე იქავ ზვაზე. ჟავანაძესთან. ჟავანაძე? კი, კი, 66-67 წელში უკრავდი მე. ჟანგიანო მაგამ დამარხვა. რატო კაცო? რატო და მოტოციკლეტი მყავდა მე და მაზუთიანი ხელები ცეპი გადავარდა. უცბად რო გავაკეთე გაიგე და ხელები გამიჭუჭენდა. რომ მივედი ეგა და გოძიაშვილი იყო. ვი გოძიაშვილი კაცო? ვასო გოძიაშვილი, კი. ფაცხა რესტორანში იყო, მაგინ ტკუპემ ჟავანაძის კუპეს ეძახდნენ. ისუ დაკავებული იყო. ხო. იქ ვერ შეკვიდოდი. ამოვიდა ჩაიკით და ერთი უბნის ინსპექტორი მოტოციკლეტით მოყვა და ეგარი და მე დამირეკე, ისე საჩქაროთ ამოდიო. ამოვედი და ნუ გავაკეთე ესე და რო შევედი და დაუკარი. ეგრა ჟანგიანი ხელები გაქო. მოედო მე ყველას რო ჟანგიანო, ჟანგიანო და აი ეგეთი რაღაცა რა. ეს გეძახიან ეხა ჟანგიანოს? კლიჩკათ ჟანგიანოთ მიცნობენ. მართლა? და ბევრმა არის ისო ეს ჟავანაძის შეხვეულია. ხო. ჟავანაძეს უყვარდა, მე ვარ პაცანა ბუნებიშვილი. პაცანა? პაცანა, აი ეგეთი სიმღერა მაშინ მოდაში იყო რა. აუ გეხვეწები რა. რა სიმღერა აზიარავა. ჟავანაძის საფარელი სიმღერა. მე ვარ პაცანა ბუნებიშვილი. მე ვარ პაცანა ბუნებიშვილი. მე ვარ პაცანა ბუნებიშვილი. არც საფრთხეს არც კარი და არც სალოვინი. არც საფრთხეს არც კარი და არც სალოვინი. ჯან ჯან პაცანა ჯან პაცანა ჯან პაცანა ჯან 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 პაცანა ჯან პაცანა ჯან პაცანა ჯან საბრალო ხარ მებრალები ჩემო პაცანა საბრალო ხარ მებრალები ჩემო პაცანა შუშანი გასტუფლი უჭერს ქუსლიგანი ერიაკ შუშანი გასტუფლი უჭერს ქუსლიგანი ერიაკ საბოჟნიკსაც ეუბნევა ეს რა შაგიკერია საბოჟნიკსაც ეუბნევა ეს რა შაგიკერია ჯან ჯან შუშანი ჯან ეს რა შაგიკერია ფლიუდა შაიკერო იყოს შურკის ფერია თუ ფლიუდა შაიკერო იყოს შურკის ფერია აღარ გავაგრძელებ. აი ეგეთი ჟანჯან შუშანი ჯან სიმღერები უყარდა მთავარ. ეგეთი ის იყო რა ახლა კი თბილისში. შევარდნაძესთვის
იმღერია? მას უყვარდა ისევის ბიჭი ვარ ხუჩუჩა პატარა. ა მაგა ხუჩუჩა ხაზინა იყო მაგისა მითხო აბა. მაგრამ მე მაგის კომპანიაში ვუკრავდი ერთხელ და ბიჭებმა მითხრეს მაშინ NVDCC იყო და სიგნალი მიეციო რა შევარდნა ზირო თქვის სადღეძილს. მე კიდე სიგნალი მივეცია ესა. შენ ამათ ნუგდე პორსო ესენი დაგყუპავენო. მერე კიდე გადავამბი ისე. მაშინ იყო ესეთი სიგნალები რა. ეხლა პაბედასე ვიმღეროთ ჩვენ ჩრდილი გზაზე. გარეთია ჩემ ქუჩიდი ისკია. ვერ გავიგე კენაცვალე ვისითა. ქუჩემი ხარ ეგბეჭედი ვისია. ქუარადა გუში რატო ვისიხა. ქუჩემი ხარ ეგბეჭედი ვისია. Rani, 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 რამდენი შესაძლებლობები ქონია? სალამურები, რამე პოპური თუშური თუ გინდა და ბარა, აუ კი რა თუშური. ეს რა განსხვავებაა? ეგ არის დაიცე, ეს არის სუხიშვილებსაც ყველას ეს гармоნი უჭირავს. მართლა? ეს гармоნი თუ ხართ დაკვირებული? ეს არის ბასგარმონი? ბასგარმონი, კი, თბილისში ნაკეთობაა, კოტიკა იყო ეგეთი, მაგარი, ვინც ხელოსანი იყო. ნუ ეგეთი აღარ დაიბადება. კინა ჩელ ბაღდაძე ლურჯი ჩიტ მინოს როსვა და მირთმევ ბადახს ვენახი რა ვერ ნავჩნევ ეს უფრასთან რა დარმე ძახი რა მოთრო არ გასუკრავ და ბებერიბა ეს ხალახელ დამპრელები ბარში უწერიო ყოლა მოგდეს არ გას ისე და ატრიალ შენ მოისმენ დედა ვიწყრობს გულისი არე შენ დაუ დარლუმჯი ჩიტი ამო ბინდება ჩემი თავი მინეშინდება მაშინა ვისტრელა არ გამიჭირდება გერდით გოგო რომ მოგისვამს თვალებ ხატულა ჩემი არღნის ჩიტი ვითრო ამოხატულა მოსმენას ის არის ნატრე და სალვათ ჩაზი უყავს ჩვენას ბინატრე ვაგრავაი თუ დაგიფრინდა ოხთა წარსული როგორ ჩემი ჯელობა ჩემი წარსული შენ დაუ გარ ურჩი ჩირი
დაბრუნდება რომელიც მე ჩემი თავი ინვესტირდება Bravo! გამარჯობა სიმღერა. ყველა ოცნება აისრულა. ყველა სიმღერა იცით. კი. ყველა თქვენ დაკლუზეც ეკავს და მღერის. ესე თუ ისე გაფრინდა ჩემო ქუტა. წლები მიდის, ბევრი კარგი ვნახე, ბევრი გაჭირება, სალხსუ ხო ისაკონი, ხან თურქეთში წავედი, ვიცვალე რომ ავტობუსი ავაწყე, მუსიკა აღარავის არ უნდოდა და თურქეთში ხენი დააწყეთ ავტობუსი, ეხა ისე თქვა, ავტობუსი ავაწყე. ავტობუსი. დავედი. მე მუშაობდი ვაგონშემკეთებელ ქარხანაში. დირექტორი იყო ძალიან კაი კაცი და მუსიკა უყვარდა რა და ავტობუსი მომცა რა, კუზაო მომცა. და მე კიდე სამხედროებიდან გამოვიყვანე გაში ისა ტრი კუზაოიანი. ეს კუზაო მოაშორე, კაბინკაც მოაშორე და ეს ავტობუსი დავადგი. რა საპარაკო? და დავადგი ტრაქტორის მატორი 80 ეგეთი ის. რანაირად გადააბი ერთი მეორე? პარობკა დავაყენე ზილის. რა უყავი ეგ მანქანა, უნიკალური მანქანა? აა და აი 80 ის კუპონები რო იყო. ეზობელმა შენ მაინც უკრავ რამე აქეთი ქო და მივეცი რა და რა ყველაფერი გადაგიტანია? ე, ნუ რა თქვი რა. დაიწყე. მოიცადე? ეს არღნის ჟღერადობა არღნით რო გაგვაგონო არჯობია? კი, კი. კი. გამო რა. ნამდვილად, ნამდვილად. ბატონი გუჯას არღანი, თან სულიკოზე გადავაყენებთ ხა. ოპა, სოფლიო გაიგებს. აბა დავატრიალებ და რა ხდება, ჩავიხედე. დიდი გოგო. ოპატრომამო, სულიკო. ულამო ტრილი. ჩემო სულიკო ეგარი ძალიან მაგარია ერთი რაც გვაკლია ეხა იცით რაც გვაკლია აი მეტი არაფერი დანარჩენი აი თუ არა გძლია წავიდა ერთი ფარე ამოსნა ზომ დაპირე მაგი ჩალები მეფის საპირე მოხო ჩალარი ბურცა გაფაფი ბაბა გასამ ემი ბაბაფი დარარი დარანანო დარარი დარანანო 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 დაიგვიანე სასაჩუქრება უჩე უტასლავიანი ნაინარი ყოვინე მეგობრობისგან რომელიც გახლავთ მრავალ პროფილური საწარმო გადაწყვეტე რემონტი დაგვიბარე მოვალთ გავაკეთებ აირა რემონტს კი არ ვაკეთებ შეიძლება რომ საკეთებ ჩვენ ვაუჩერი ჭირიმე შენი ჩამი მალები მე მიყურებ ხოლოდ მე მაკმარე რაც მაწამე ჩემო სულის კოკო შენ ყავებს ვერას ვალდე მადლობა რომ გვიყურებ და გვიყურებ შემდეგში